თუ კი მზია ამაღლებელს პოლიციელზე სილის გაალაწუნებისათვის მიესაჯა 2 წელი, რატომ არ არის დაპატიმრებული გრიგოლ ვაშაძე, გრიგორი ვაშაძე, რუსეთის შპიონი, რომელმაც მიტინგის დროს თავში ჩაარტყა პოლიციელს ტელეკამერების თვალწინ. ეს რომ ჩუმად მომხდარიყო და რაღაც მოწმეები ყოფილიყვნენ, კიდე იტყოდი, რომ ნუ მოწმეები, ცრუ მოწმეები არიან და ასე შემდეგ, მაგრამ მთელმა საქართველომ პირდაპირ ეთერში ვიხილეთ. პირდაპირ ეთერში ვიხილეთ, როგორც ჩაარტყა თავში. რატომ არ არის დაპატიმრებული გრიგორი ვაშაძე? რახან რუსეთის შპიონია რა? ეს ინდულგენციაა? პოლიციელს ჩაარტყა თავში და იმ პოლიციელს თავმოყვარეობა არ აქვს? იმას არ ყავს ოჯახი, დედა, მამა, ცოლი, შვილი, მეგობარი. თავში ჩაარტყა ხელი და არაფერი გაიარა და ვითომ არაფერი არ მომხდარა.